Sruliat Sakartvelos Katolikos Patriarchim Tsheta Tbilisis Mtavarepiskoposi da Bichuintisa da Tsxum Abkhazetis Mitropoliti. Utsmindesi da Unetaresi Ilia Meore delegatsiis tsevrebtan ertad Kyprosis Respublikashi gaemgzavra. Sakartvelos Eklesiis Saqetmqrobis vizitis sruliat Kyprosis Martvmadidebeli Eklesiis Mtavarepiskoposis Krisostomos Meoris mitzvavit khortsieldeba. Rogorc protopresbiterma Georgi Zviadadzem mediis tsarmomadgenlebs ganutskhada, Katolikos Patriarchi chapgzandeba Larnakas aeroportshi, sadats ადგილობრივი მედიის წარმომადგენლებთან შეხვედრა იგეგმება. Დღესვე საქართველოს ეკლესიის მეთაური ქართული დიასპორის წარმომადგენლებს მიიღებს. 18 ოქტომბერს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქისა და კვიპროსის მთავარეპისკოპოსის ოფიციალური მიღება შედგება. 19 ოქტომბერს კი წმინდა ლაზარეს წმინდა ნაწილების ამობრძანების დღესასწაულთან დაკავშირებით წმინდანის სახელობის ტაძარში ერთობლივი წირვა აღესრულება. ვიზიტის ფარგლებში საქართველოს ეკლესიის მწყემს მთავარი ღალიის ქართულ სამონასტრო კომპლექსს დაათვალიერებს. Catolicos Patriarchii სამშობლოში 22 ოქტომბერს დაბრუნდება. 20-ში დაგეგმილია Patriarchis მებზანება Კიკოს მონასტერში, ეს მონასტერი არის ძალიან ცნობილი მონასტერი, სადაც ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ძალიან მნიშვნელოვანი ხატია დაბრძანებული. Კიკოს მონასტერს მოილოცავს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, დაგეგმილია მცირე საეკლესიო მსახურება და ამავე დღეს პატრიარქი მოინახულებს და პატივს მიაგებს კვიპროსის ყოფილი მთავარეპისკოპოსის აწუყე გარდაცვლილი მაკარიოსის ხსოვნას. მის საფლავს ეწვევა კათოლიკოს პატრიარქი. ასეთი ვიზიტები ყოველთვის მიზნად ისახავს იმ ძმური ურთიერთობების გამტკიცებას, რაც ორ მართლმადიდებელ ადგილობრივ ეკლესიას შორის არსებობს. პატრიარქის ვიზიტი ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია, მისი საერთაშორისო ავტორიტეტიდან გამომდინარე, დამოკიდებულებიდან გამომდინარე, რაც მის მიმართ აქვს მსოფლიო მართლმადიდებელ ეკლესიას.